ლექსებს მოგიძღვნი, ვიმღეროთ დილამდე. დილამაც ჩამოვხდეთ, მე ლექსებს მოგიძღვნი, ვიმღეროთ დილამდე. მთავრობა რა ეხმარები დატანჯულ დაჩაგრულს. ხევსურეთის ხსენება არა. არაფრის დიდების და ხევსურეთის თან ადგილება არსად არა. ხევსურეთული წმინდა ხალხი და სიწმინდე აქ შვილოშა მორჩენილი. იქ რომ მაძღარი ყოფილიყავი, აქ რომ მშიერი ყოფილიყავი, ნერჩი იყო. რაც დავიბადე, გაიგე, ესე იგი არ მიმიტოვებია ართავობა, გაიგე, ავდივარ და ჩავდივარ. უბატონოი ხევსურუნი მხოლოდ ჯვარხა თაყმებია, სამშობლოსათვის ერთგულნი უქარქაშოი ხმლებია. ტყვედ არ უნდა იცნო, უნდა იცნო თავისუფლად და სოფელში იშოვიან დღეს ფიზიკურად ხევსური ჯანსაღია და მაგარი, ამტანი და გამჯე, კუნთმაგარი და მხარბეჭიანი. ხევსური ქცევაში დინჯია, მოქმედებაში კი მარდი, სწრაფი, გულადი და გამბედაური. მომენატრებ არის სახო ხევსურების ბუდესახლო, სურის მხრებზე გიამბარო, ბარი მთასა მოგეახლო. მუდნისლადან ვისნამ ყეფრის ჭიუხები გადავალაბო, ყუთშიანი ქანჩახები ჯიხვარჩვები საბალახო. ყველაფერი ეს საოცრად ეთანხმება ძველშუმერულ გილგამეშის ეპოსს, სადაც ასევე ციდან ჩამოსულმა გიგანტებმა შექმნეს ადამიანი. სიყვარული არის ცეცხლი, რომელიც იწვის და იწვება, იფერფლება. ხოლო ხევსურული სწორფრობა არის ცეცხლი, რომელიც იწვის და არ იწვება. მე მთანთა დავდივარ და შენზე მაწუხებს ფიქრები, მალ-მალ რომ გავცქერი მზეს, ქარავს რომ გავყურებ და ნისლებს მივყვები, ვოცნებობ ნატრულობ მე. ქარავს რომ გავყურებ და ნისლებს მივყვები, ვოცნებობ ნატრულობ მე. შენი ხელების იმედად ვარ, დედა საქართველო. ხო და ასე. ლოცვასავით შემდგარი და ხელაღმართული მოგძახი მადლიანო, უშენო სიცოცხლე მოგიტანე. ატირებული გული და მონატრებული სული მოგიტანე, ჩემო სამშობლო. მე დავბრუნდი. ლეკი ქვასთან ჩაიმუქლა. თოფი დაუმიზნა და გახელებით გამოჰკრა ჩახმახს. ზუსტი გამოდგა მის წინასროლი. ვაი შვილო. მართა შეტორტმანდა. უნდოდა უკან მიხედვა, მაგრამ წინ საქართველო იყო. ჩქარა მართა, გაექეცი მდევარს. კერჩი ცრემლად აგიდუღდა ხსენი. უცხო მიწა არ გიხდება მხევალს. შენ ქართული მიწის მადლი გშველის. სული უფლის საგალობელს მღერის. კვალში მოგდევს მრისხანება ქართა. წინ ქართული ცა გიხმობს და გელის, ასაფრენად მოემზადე მართა. შენ იცი მხოლოდ მშობელო მიწაო, თუ რისთვის ვენთი. უკანასკნელი მიიღე ჩემგან სიცოცხლის ღვენთი. ჩუმი და უთქვი და შესვი სუნთქვით. მართა გადაქანდა მოწყვეტით და ქართულ მიწას თავგადახრილი ჩაებღა უჯა. და თქვენ მაინც ჯიუტად კითხულობთ. რამ გადაარჩინა საქართველო? ოღონდ ნუ იქნება მთიულეთი ნამთიულარი. ხევსურეთი ნახევსურალი. ფხოვი ნაფხოვარი. ხევი ნახევარი. კაცის ნასახლარს ნუ მანახვებ და ნუ გახდება საქართველო ნახევრის ნახევარი. და შენ კუზიანო დედამიწაო, რამდენიც გენებოს იტრიალე. ვიცი რომ შენი გზა სიკეთის გზაა საქართველო. სიკეთიდან გამომდინარი და სიკეთისკენ მიმავალი. ყოველთვის გქონდა ნიჭი გადარჩენის, ამიტომაც მრავლდებოდი. ნაწილ-ნაწილ დაგლეჯილი იყავი, მაინც მრავლდებოდი. ღარიბი იყავი, მაინც მრავლდებოდი. დღეს რაღა დაგვემართა? რა ჭირი დაგვეცა? ყველანი რომ უცხოეთში გაიკრიფენით, არ აქვთ სხვენიათ? ე მთებსა და ადგილ მამულებს რომ არტოკებსას ტოვებთ. ქვეყანას ვინ მოუაროს? სამშობლოს თვალსა და ხელს შუა გვაცლიან, გვიყიდიან, გვირყვნიან. მაშ ქართველობა აღარაა? ვაჟკაცობა დაიკარგა? შედალოცვილო, თუ ქართველობის აღარც სურვილი გაქვს და აღარც ძალა, იმ თითო ოროლა მამულიშვილზე მაინც იზრუნე, რომლითაც სულთგმულობს შენი სოფელი. პური თუ არა გაქვს, გამამხნევებელი სიტყვით მაინც გაახალისე. უთხარი რომ შენ გმირი ხარ, მე დამნაშავე. შენ გმირი ხარ, მე დამნაშავე. ღმერთო, შენი გვაქვს იმედი. ფეხზე დააყენე ჩვენი სამშობლო. ის.